ტიმში. მართალი ბრძანდებით, როდესაც ჩამოვედი საქართველოში, ამერიკიდან 12 წელიწადი ამერიკაში ცხოვრობდი, მუშაობდი, სწავლობდი. მთავარ მიზანი იყო საქართველოში გამეხსნა საქართველოს ბიზნეს ბროკერიჯი, რომელიც იქნებოდა შეერთებული შტატების ბიზნეს ბროკერის წარმომადგენელი და მოხდებოდა საქართველოში არსებული აქტივების, ესე იგი, გაყიდვა ან პარტნიორების მოზიდვა ჩვენი ქსელით. ამ დროს შემომთავაზეს საქართველოს ეროვნული ავიახაზების გენერალურ დირექტორს და ძალიან დამაინტერესა, იმიტომ რომ თვითონ კომპანიას ჰქონდა ძალიან მომხიბლავი პარამეტრები. 16 ახალი რეისი ევროპაში იყო გახსნილი. ტურისტთა რაოდენობა ყოველ წელიწადს ქვეყანაში იზრდებოდა 2.5 მილიონის ოდენობით. კომპანიის მგზავრთა გადაყვანა იზრდებოდა ყოველ წელიწადს 20-18%. კომპანიას შეიძინა ახალი ემბრაერები, ჩამოიყვანა ახალი ბოინგი. და რომ შეგვეხედა ფინანსურად კომპანიის ზრდის პარამეტრი, ინდექსი იყო ძალიან მაღალი. რამაც საშუალება მომცა ანალიზი გამეკეთებინა იმ შესაძლებლობის, რომ შესაძლებელი იყო საქართველოს ეროვნული ავიაცია გასულიყო ნიუ-იორკის და ლონდონის საფონდო ბირჟებზე თავიანთი აქციებით. მოგვეზიდა სადღაც 500 მილიონი ევრო და გაგვეხადა მართლა რეგიონალური ცენტრი საქართველოს ეროვნული ავიაცია. რისი პოტენციალით საქართველოს გააჩნია ისტორიულად საბჭოთა კავშირიდან დაწყებული საქართველოს რეგიონალური ცენტრი. ხო, ეს საუბრობთ პერიოდზე სულ რაღაც წელიწად ნახევრის წინ. დიდი დრო არ არის გასული. ხო, წელიწად ნახევრის წინ. რა მოხდა ამ წელიწად ნახევარში? რატომ მივიდა კომპანია ასეთ მდგომარეობამდე? Force majeure-ები. ეკონომიკაში არის ასეთი ტერმინი, force majeure. ეს არის ის მოვლენა, რომელიც ჩვენზე დამოკიდებული არ არის. ეს არის ეკონომიკური, პოლიტიკური, ბუნებრივი კატაკლიზმი, რის შედეგადაც ბიზნესი ზიანდება. პირველი რაც მოხდა, ეს იყო რუსეთის რეისების აკრძალვა. წარმოიდგინეთ, მაისის თვეა, გაყიდული არის ყველა ბილეთი. კომპანია, ესე იგი, შემოსავალზე არის, დიდ შემოსავალზე, გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთის ფრენები, ევროპის ფრენები, ტურიზმი უნდა გამვითარდეს, მზათავართ სეზონისთვის და გამოდის ეს აკრძალვა. რის შედეგადაც ორკვირაში ყველა ბილეთი დავაბრუნოთ, ყველა რეისი გავაუქმოთ და 55% შემოსავალი, რისი იმედიც ჰქონდა, წავიდა ნულში. არამარტო შესაძლებლობა დაიკარგა მიმართულებით, არამედ უკვე მიღებული შემოსავალი, რომელიც დაბანდებული იყო რეინვესტიციაში, ის მოგვიწია დაბრუნება 30 მილიონი დოლარის ოდენობით. შესაბამისად, იმის მაგვირად, რომ ნიუ-იორკზე და ლონდონის ბირჟებზე გატანის ესე იგი პოტენციალზე მემუშავა, კრიზის მენეჯმენტში გადავიდა. ამის მერე მოხდა რა? ამის მერე მოხდა საერთოდ სოფლიო კატასტროფა, პანდემია, რომელიც უზარმაზარი ზიანი მიაყენა არამარტო საქართველოს ავიაციას, არამედ მთელი სოფლიოს ავიაციას. გაბანკროტდა სადღაც 50 ავიაკომპანია მთელ სოფლიოში. და რასაკვირველია, პატარა ეროვნული ავიაცია ჯორჯიან ევროპსმა მიიღო უზარმაზარი დარტყმა. მაგრამ ფერღზე რო დგავართ, რო ფუნქციონირებს და რო არ ვნებდებით, ეს არის მე მესმის რომ ასე ვთქვათ, არამხოლოდ ლოკალური პრობლემა არის ამის გამომწვევი მიზეზი, არამედ გლობალურიც. აი თქვენ თქვით, რომ ძალიან ხო, ყველაზე მეტად თუ კი ვინმე დაზარალდა ამ ორი წლის პანდემიური პერიოდის განმავლობაში, სწორედ საავიაციო ბიზნესია, მაგრამ არ დაგვაუწყეს ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვსაუბრობთ ერთადერთ ეროვნულ ავიაკომპანიაზე საქართველოში, რომელიც იყიდება, არ ვიცით რამდენ ხან შეიძლება გაგრძელდეს ეს გაკოტრება რეაბილიტაციის პროცესი, არ ვიცით რამდენ ხან შეიძლება გაგრძელდეს კომპანიის გაყიდვის პროცესი და ამასობაში კომპანია ამბობს, რომ მას მიმდინარე ვალდებულებების გასტუმრება არ შეუძლია. პირდაპირ მითხრათ, რა საფრთხის წინაშე დგას კომპანია, თუ კი ასე გაგრძელდა დიდხანს? მართალი ბრძანდებით, ეს არის უნიკალური აქტივი, უნიკალური კომპანია. ხშირად პრესაში მაკრიტიკებენ, რომ რატო 150 მილიონია. 150 მილიონი დოლარი თანხა მოვიდა უბრალო აკადემიური შეფასების მოდელიდან, რომელსაც ჰქვია comparability analysis. შენ ადარებ მსგავს კომპანიას. პირველი მსგავსი კომპანია არ არსებობს საქართველოში. ეს არის უნიკალური კომპანია, რომელსაც ანალოგი არ აყავს თავისი 29 წლის ისტორიით, ბრენდით, ფრენებით, რეისებით, თვითმფრინავებით, ინფრასტრუქტურით, პილოტებით, ბორგამცილებლებით, ინჟინერებით. არ არსებობს მისი ალტერნატივა. შესაბამისად, ფასი ჩამოყალიბდა იქიდან, რომ თავიდან რო ავაშენოთ ეროვნული ავიაცია, მინიმუმ ჭირდება 150 მილიონი დოლარი და ერთ წელიწად ნახევარი დრო თავის ლიცენზიებით, ნებართვებით, თვითონავის მოზიდვებით, სხვა ქვეყნებთან ხელშეკრულებებით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ლაპარაკობ მარტო ევროპაზე და სხვა ქვეყნებზე. ჩინეთში ერთი წელიწადი იმის მერე უნდა იფრინო, რომ დაიწყო ფრენა, ერთ-ერთი მთავარი ბაზარი. შესაბამისად,
მეთვლი რომ არც ერთ თავრობას ეროვნულ თავრობას არ აქვს უფლება ნება მისცეს ეროვნული ავიაციის გაკოტრებას უნდა მაქსიმალურად ყველა რესურსი იყოს გამოყენებული იმისათვის რომ კომპანია გადარჩეს გაბანკროტებას მოხდეს მისი ვალების გადახდა რეაბილიტაცია აი რა შეუძლია გააკეთოს ამ შემთხვევაში სახელმწიფომ რა თქმა უნდა სახელმწიფოს როდესაც ვამბობთ ხელისუფლებას იმიტომ რომ სახელმწიფოს მართვის სადავეები სწორედ ხელისუფლების ხელშია ამ კონკრეტულ შემთხვევაში აი რა სთავაზობთ ხელისუფლებას რა შეუძლია გააკეთოს ერთადერთი ეროვნული ავიაკომპანიის გადასარჩენა და აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას რომ თქვენ ახსენით რამდენად რთულია ნულიდან ავიაკომპანიის აწყობა მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ რომ როდესაც საუბრობთ ერთადერთ ეროვნულ ავიაკომპანიაზე რომლის გარეშე დარჩენის საფრთხის წინაშეც დგავართ ეს საფრთხე რეალურია ასევე უნდა გავიხსენოთ ასე ვთქვათ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული რისკები ხო ჩვენ გვახსოვს რომ ომიანობის პერიოდშიც შვიდობიანობის მაგრამ კორონა ომიანობის პერიოდში ძალიან დიდი დატვირთვა მოდიოდა სწორედ ამ ავიაკომპანიაზე. მადლობა ამ კითხვისათვის მართალი ბრძანდები. საქართველოს ეროვნული ავიახაზები Georgian Airways არ არის მხოლოდ ბიზნესი და არ არის მხოლოდ ავიაკომპანია. ეს არის ქვეყნის უსაფრთხოების ერთ-ერთი მთავარი ელემენტი. რატო? აფხაზეთის ომის დროს, ოსეთში ომის დროს პანდემიის დროს მახსოვს, როდესაც ახალი თემა იყო პანდემია, თავრობა მოგმართა თხოვნით, რომ ყველა კომპანია, ვინც სხვა იყო ბაზარზე, დაუშვათ MyWay, Swissair-ი, Turkish Airlines-ი, სხვა კომპანიები, მათ თხოვეს, რომ თქო არ შეგეძლიათ ჩვენი ქართველების ჩამოყვანა საქართველოში. მოსაკურია ყოველს ჰქონდა შიში, არიცოდნენ რა იყო ეს COVID-ი, ყველა დაიმალა, ყველამ გააჩერა რეისები. საქართველოს ეროვნულმა ავიაციამ, Georgian Airways-მა რიგი მქონდა პილოტების და ბორგანის მე ვიქნები რეიზზე მე გავფრინდებიო თუმცა მაშინ კრიტიკაც ისმოდა ხელისუფლების მხრიდან თქვენი მისამართით რომ თქვენ იყავით მაქსიმალური ფინანსური სარგებლის ასე ვთქვათ მიღებაზე ორიენტირებული და მაშინ გახარიამ თქვა კიდეც რომ თუ ასეთ ვითარებაში ავიაკომპანია ფასებს არ დააკლებდა მაშინ ექსპოპრიაციის ასე ვთქვათ მექანიზმის ამუშავებას არ გამორიცხავდნენ ეს არის ნონსენსი საერთოდ. ჩვენ მოვითხოვეთ უბრალოდ ჩვენი ხარჯის დაფინანსება. საავიაციო საწვავისთვის აუცილებელი თანხა მოვითხოვეთ და გვითხრეს რომ ფინანსურ მოგებაზე ხართ ორიენტირებულიო. გადარეული ვიყავ ძალიან დიდი საერთაშორისო სკანდალი სატეხვა მინდოდა და ბატონმა თამაზმა გაეშმა. ესეთი დინჯად მითხარ ხო თაცნადი. არ არის საჭირო ყველაფერი დაალაგდებო, მაგრამ ეს იყო ნონსენსი, შეუძლებელია ასეთ მითარებაში მუშაობა, როდესაც შენ უნდა გაფრინდე, ჩამოიყვანო ქართული მოსახლეობა უცხოეთიდან, ყველა დანარჩენი კომპანია დაიმალა, ჩვენ მზად ვიყავით და შევაცვლეთ ეს გმირული ფუნქცია. და კრიტიკა იყო რომ მოგებაზე ვართ ორიენტირებული და რა თქოვეთ, თქოვეთ რომ ჩვენი ხარჯების საავიაციო საწვავის ფასი გადაეხარა. შემდეგ მოხდა ეს შეთანხმება რასაკვირველია, მაგრამ ესეც მაგალითია იმისა, რომ არ არის სწორი მიდგომა ეროვნული ავიაციის მიმართ. დღესაც თქვენ ზანეთ რა მოდელი შეიძლება იყოს. ხო, აი რატომ თქვენ თავაზობთ ხელისუფლებას, რომ გარკვეული წილი ეროვნულ ავიაკომპანიაში სწორედ ხელისუფლება მიყიდოს. რატომ? ჩემი წინადადება არის, როგორც საქართველოს ბიზნეს ბროკერეჯის დირექტორის წინადადება, როგორც ამერიკული საერთაშორისო ბიზნეს ბროკერეჯის გამოცდილებიდან არსებული ფინანსური ფორმულებიდან შესაძლებელია ამის გაკეთება. ძალიან ადვილი ფორმულაა. სამი კომპონენტია. პირველი თავრობა ხდება Georgian Airways-ის პარტნიორი და ამით გარანტიას აძლევს კომპანიას იმისათვის, რომ მოიზიდოს საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციებიდან თანხები. მეორე, მივდივართ საერთაშორისო დონის აუდიტორულ კომპანიასთან, დიდი ოთხეულის ერთ-ერთ წარმომადგენელთან, Price Waterhouse Cooper-თან, რომელთანაც მუშაობა უკვე მე მქონდა დაწყებული და ისინი მზად არიან შეემუშავონ საქართველოს ეროვნული ავიაციის ხუთწლიანი განვითარების გეგმა იმ რესურსებით. რომელიც ჩვენ დღეს გაგვაჩნია, არის პერსპექტივა, რომ კომპანია გამოვიდეს თავისი ფინანსური პრობლემებიდან და გახდეს ლიდერი ბაზარზე. შესაბამისად, პარტნიორობა მთავრობასთან, Price Waterhouse Cooper-ის დასკვნა, რომ არის სამი საშუალება, მივდივართ საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუციებთან. ვთხოვთ შესაბამის თანხას, ან უშვებთ ევრობონდებს, რომლის მაგალითი არსებობს რკინიგზაში, ვიზიდავთ დაახლოებით 300 მილიონ ევროს, 50 მილიონ ევროთ ფარავთ დავალიანებას და დანარჩ უბრალოდ 50 მილიონი ევროთი ფარავთ დავალიანებას და გვჩება უზარმაზარი თანხა იმისათვის რომ კომპანია განვავითაროთ ახალი რეისები დავამატოთ პარკი შევცვალოთ და შევქმნათ მართლაც რომ საერთაშორისო დონის ავიაკომპანია კრიტიკა არის ხშირად რომ ვინ გააკონტროლებს ამ პროცესს ძალიან ადვილი სქემა არსებობს სამეთვალყურეო საბჭო სადაც შედის
თავრობის წარმომადგენელი, კრედიტორების წარმომადგენელი, სესხებელის წარმომადგენელი, ავიაციის წარმომადგენელი და ყველა გადაწყვეტილება რეაბილიტაციის და PricewaterhouseCoopers-ის აუდიტორული დასკვნების შესრულების არის გამჭვირვალე. რატომ არ შეიძლება მარტივად გასხვისდეს რომელიმე დიდ უცხოურ კომპანიაზე, რომელიც გამოხატავს მაგალითად ინტერესს? მოგახსენებთ, რომ დღეისათვის არის ორი ინტერესი. ერთი არის ჩინეთის, მეორე არის არაბული ქვეყნებიდან, დუბაიდან არის ინტერესი. ინტერესი ჯორჯენ იარუესის მიმართ. ჯორჯენ იარუესის შესაძინად. გამომდინა იქიდან, რომ ჩვენ საქართველოს ბიზნეს ბროკერეჯის ქსელი დაკავშირებული ვართ შეერთებული შტატების ბიზნეს ბროკერეჯის MLS-თან, Multiple Listing System და აქტივს, ეს არის აქტივი ფინანსურად, უწევთ რეკლამას. აგრეთვე ვასაბუთებ პოტენციალს, რომ შეიძლება ამ აქტივიდან მომავალში მივიღოთ უზარმაზარი შემოსავალი. აქედან გამომდინარე და ინტერესი გამოიკვეთა ჩინეთის მხრიდან, გამოიკვეთა არაბული ქვეყნების მხრიდან, მაგრამ ეს არის ერთი მაგრამ. საქართველოს არის ღია ცის ხელშეკრულების წევრი ევროპასთან ურთიერთობაში. შესაბამისად, საქართველოს ეროვნული ავიაცია სარგებლობს სხვადასხვა ლიგოტებით, როგორც ევროპული ქვეყნები, როდესაც დაფრინავს ევროპაში. აქედან გამომდინარე, თუ კომპანიის, ეროვნული კომპანიის ფლობელი არის უცხო ქვეყნის რეზიდენტი, რომელიც არ არის ევროგაერთიანების წევრი, ან არ სარგებლობს ღია ცის ხელშეკრულების ბენეფიტებით, მას არ შეუძლია იყოს 51 და მეტი პროცენტის ფლობელი. ამ შემთხვევაში ფლობელი უნდა იყოს ქართული მხარე, ხოლო ის იქნება equity partner, ვინც ინვესტიციას განახორციელებს ამ ბიზნეს მოდელში. აქედან გამომდინარე, ის მყიდველი თუ არ არის ევროგაერთიანების ან ევროპასთან ღია ცის ხელშეკრულების წევრი, მას არ შეუძლია 100% იყიდოს. მაგრამ ეს არ არის პრობლემა. თუ მთავრობა იქნება ჩემი პარტნიორი, 59%-იან equity partners-თან ძალიან ადვილად ვიშოვ, იმიტომ რომ მთავრობის პარტნიორობა და ხაზინიდან გავუსვა ერთი კაპიკი არ გვინდა მთავრობისგან. პირიქით, მთავრობა ფულს გააკეთებს. დღეს თუ გვერდში დამიდგა და მომცა გარანტია, მივიღე თანხები, გამოვედი კრიზისიდან, ავამუშავე და გავხადე კომპანია ერთ-ერთი ლიდერი ამ რეგიონში, შესაბამისად, შემდგომ მთავრობა როცა დაებრუნებს თავის დაუშვათ, როცა ჩვენ დავებრუნებთ მაგან ჩვენ პროცენტებს, მიიღებს შემოსავალს. ის კი მხოლოდ მხარდაჭერით ბიუჯეტის შემოსავალს მიიღებს. ერთ კაპიკს ამ თხოვ მე ამ დღეს. კი ბატონო, შეგიძლია დაასახელოთ ის ჩინური და არაბული კომპანიები, რომლებიც გამოხატავენ ინტერესს აი ზენას შესყიდვასთან დაკავშირებით. ხელმოწერილი გვაქვს NDA, ესე იგი სადაც არის არ უნდა გავცეთ კომპანიის შესახებ ინფორმაცია. Ну ჩინურს ვეტყვი, იმიტომ რომ ჩინური დაიწყო 2019 წელს დეკემბერში მომიწვია ჩინურმა კომპანიამ Sichuan Airline-მა, ეს არის სინჩუანის პროვინციის ავიაკომპანია. 19 წელსში ვიყავი დეკემბერში ჩინეთში, შევხვდი სინჩუან პროვინციის ეკონომიკის მინისტრს, სინჩუანის პრეზიდენტს ავიაკომპანიის და სინჩუანში იხსნებოდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩინეთში ახალი აეროპორტი. ამ აეროპორტის რესურსების ასათვისებლად ჭირდებოდათ რეგიონალურად ასეთი კომპანია, როგორც ჩვენ ვართ. ძალიან დიდი ინტერესი იყო, მაგრამ მერე მოხდა ეს კოვიდი, მათაც პრობლემები აღმოჩნდათ. დღეს ისევ დავიწყეთ ამ ურთიერთობის განვითარება. და ნუ იმედი გვაქვს რაღაც ფორმულასთან შევთანხმდებით, მაგრამ ისე და ისე ვიმეორებ, თუ არ ნახეს ჩვენმა უცხოელმა პარტნიორებმა თავრობის ხრიდან რაღაცი ფორმის ხარდაჭერა, ვირთულებთ პროცედურას. რას ვითხოვთ? პარტნიორობას ვითხოვთ და გარანტიას ვითხოვთ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე ვიცი რომ გაგზავნილი გაქვთ კვალიფიციური წინადადება პრემიერის სახელზე და ველოდებით სულ მალე გამხმოვარებას, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ სტრატეგიული დანიშნულების ობიექტზე, ამ შემთხვევაში საქართველოს ეროვნულ ავიახაზებზე. რომონ ბოკერია, ჯორჯენ იარუესის ყოფილი დირექტორი, საქართველოს ბიზნეს ბროკერეჯის დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა პრობლემები აქვთ ფქვილის მწარმოებელ კომბინატებს საქართველოში და რა წინადადებებით მიმართავენ ისინი ხელისუფლებას. დაგოლოდეთ, რამდენიმე წუთში ისევ ეთერში ვართ.